არ შეიძლება და მე შეცდომად მიმაჩნია, რომ მხოლოდ რუსთაველის გამძირი დავინახოთ საპროტესტო კერად და იქ რომ რამდენიმე პოლიტიკური ლიდერი ჩაივლის და ჩამოივლის, ეს არ არის ჩემთვის ის გამოსავალი, რამაც შეიძლება პოლიტიკურ კრიზისს დაასვას ბეჭედი და თქვას, რომ ამ ქვეყანაში აუცილებელი და გარდაუვალია ახალი არჩევნები. საჭიროა, რომ რეგიონებს, სხვათა შორის რეგიონებს თავად აქვთ ეს მოთხოვნილება. რეგიონები, გასაგებია, გააჩენათ და ეხლა მე გეტყვით, რომ ესენი რეგიონებში ხო გავიდნენ. სად არის დოი? ხო, აი თუნდაც. დოის თეატრი რო სად გაემგზავრა? მეგობრებო, მე მინდა ჩემს პროდიუსერებს ვკითხო, გვაქვს დოიზე რამე სიგნალი? არ ჩანს? ანუ იდეაში ეს ხო უნდა ყოფილიყო რევოლუციური გასვლა დოის თეატრის, რომ სადაც რეგიონში არასდროს არ ყოფილან, იქ უნდა ჩასულიყვნენ და დაგანახებთ თეატრის ძალას. აი რის კი, ანუ რევოლუცია ხო იწყებოდა დოის რეგიონებში გასვლით. კი. მე მახსოვს, რომ ჩვენ ერთი გადაცემა ლამის მიუძღვენით, რომ აბა დოი რა შვები და სადა ხარ? კიდევ ერთხელ დოი სადა ხარ? ბათუმში ხო? სად არის შენი რევოლუცია? გვაქვს, სადაც არის ბათუმში. სად არის დოის რევოლუცია? ქუთაისში იყო თუ არა? აი მერე მან დასავლეთ საქართველოში შეიძლება თოლში ჩაიკარგა სადმე. თოლში ჩაიკარგა? კი. რაღაცა ფილმი იყო, სადაც რუსული ფილმი, სადაც რიაზანოვის забытая მელოდია для ფლეიტი. ესეთი ფილმი იყო, ძალიან ცნობილი რა. რა მახსოვს. სადაც მე მგონი ხორია რა ქალების და რო გაუშვებენ გასტროლებზე, დაიკარგება რაღაც საბუთები და ვეღარ ჩამოდის ეს ხორი რა. ხან რომელ გემზე მღერის სამხედროზე, ხან რომელ ნაწილში და უკან ვერ ბრუნდება რა. ანუ შეიძლება დოის თეატრი ესე არ მიმოფანტული და ვერ პოულობთ იმისავით ბერმუდის სამკუთხედივით. აა, თურმე დაუანონსებია ჩვენ როგორ გამოგვცა. აი არ ვიცით რა, არ ვადევნებთ თვალს. რა დაანონსა? გურიის ძინთოლოვასთან დაკავშირებით აპაუზებს მაგ გასრულები, აა რა, მაგრამ მორალური ტიპია. პოსტი ეწერა დოის ხო თუ თიაც? და მანამდე? მანამდე. ეხა ხო.